გაატარეთ ხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით. რუსული აგრესიიდან 3 წლის თავზე კრემლი კიდევ ერთ აგრესიულ განცხადებას აკეთებს. Агрессори ქვეყნის პირველი პირი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსული ბაზების მოქმედების წესის დამტკიცებას ითხოვს. Ратификаციის შეთანხმება, რომელიც ოკუპირებულ რეგიონებში გაერთიანებული რუსული სამხედრო ბაზების მოქმედებას ეხება, სახელმწიფო სათათბიროში დიმიტრი მედვედევმა უკვე შეიტანა. Რუსეთის პრეზიდენტის ოფიციალური ვებგვერდი იუწყება, რომ აღნიშნული შეთანხმებით მხარეების მიერ სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთში არსებული რუსული გაერთიანებული სამხედრო ბაზის იურიდიული საკითხები რეგულირდება. განსაზღვრულია სამხედრო შენაერთების რუსეთის, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის სუვერენიტეტისა და უსაფრთხოების დაცვისთვის ურთიერთქმედების წესები, სამხედრო ბაზის ობიექტებისა და სხვა უძრავი საკუთრების მიწის ნაკვეთების გამოყენების წესი, სამხედრო ბაზის პირადი შემადგენლობის, სამხედრო მომსახურეთა ოჯახის წევრებისა და სამოქალაქო პერსონალის სტატუსი, ასევე სამხედრო ბაზის საქმიანობის სხვა საკითხები. Кремлис გადაწყვეტილება შეფასებები უკვე მოყვა თბილისში. სამთავრობო გუნდში რუსეთის პირველი პირის გადაწყვეტილებას აგრესიის გაგრძელებას უწოდებენ და ამბობენ, რომ კრემლი ამ გადაწყვეტილებით ყველა საერთაშორისო ნორმას არღვევს. იგივე პუტინის ინტერვიუ, იგივე მედვედევის ინტერვიუ, რომელიც არის სამართლებრივად სრული იდიოტიზმი და უსუსურობის დამამტკიცებელი, ეს იმაზე მიუთითებს, რომ საერთაშორისო დონეზე საქართველოს პოზიციები სერიოზულად იკრებს ძალას. ეს არის გაეროს ასამბლეის რეზოლუციები, სადაც საქართველოს მხარეს სახელმწიფოები მატულობს და კლებულობს რუსეთის მხარეს. ეს არის ნატოს, ევროკავშირის, ამერიკის სენატის ერთობლივი განცხადებები და რუსეთმა კარგად იცის, რომ ამას სერიოზული რუსეთისთვის სერიოზული გადაწყვეტილებები მოყვება და ამიტომ ის ზედმეტ აგრესიას იჩენს და უნდა ყურადღება მიიქციოს. თუ განცხადებას აკეთებენ, რომ ამოქმედეს რუსული ბაზები, ეს არის უბრალოდ აღიარება ალბათ იმისი, რაც კეთდება ყოველდღიურად ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რაზეც ჩვენი ხელისუფლება ლაპარაკობს, ჩვენი საზოგადოება ლაპარაკობს და დარწმუნებული ვარ, რომ ასე რუსეთი ვერ გააგრძელებს თავის თავნებობას სეპარატისტებთან ერთად. ოკუპირებულ რეგიონებში სამხედრო ბაზების გახშირებულ მშენებლობას და კრემლის გადაწყვეტილებას ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსული ბაზების მოქმედების წესის დამტკიცებასთან დაკავშირებით საფრთხის შემცველს უწოდებენ ქართველი ექსპერტები. თვლიან, რომ რუსეთი აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის საკუთარ გუბერნიებად ქცევა ცდილობს. რუსეთი მის მიერ გაკეთებული განცხადებების წინააღმდეგ, ანუ ამ ტერიტორიებს განიხილავს არა როგორც რაღაცა ჯუჯა სახელმწიფოებს თუნდაც, არამედ როგორც შესაძლებლობას, რომ დამატებით კიდევ სადმე განალაგოს თავისი სამხედრო ბაზები და ეს აშკარად იკვეთება, ანუ ყოველი ახალი ჩასვლა თუ რაღაც შეთანხმება თითქმის 90% ეხება რუსეთის სამხედრო ბაზებს, ანუ რაღაც ახალი კიდევ, ანუ ერთი ბაზა არ კმარავ, მეორე, მესამე, იქ მესაზღვრეების ბაზა, იქ თქვათ სამედიცინო სამხედრო დაწესებულება, იქ ტანკისტებისთვის ცალკე, ანუ ეს ყველაფერი მიდის გამალე ებული მშენებლობა რაღაც სამხედრო ფორტიფიკაციებისთვის და საერთოდ შანსს არ აძლევენ რეგიონს, რომ აი თუნდაც ოდნავ მაინც რაღაცა ეკონომიკური განვითარებისთვის რაღაც საფუძველი შექმნას. თბილისში თვლიან, რომ აგვისტოს ომის 3 წლის თავზე რუსეთის პრეზიდენტის ეს განცხადება შემთხვევითი არ ყოფილა. სამთავრობო გუნდში ამბობენ, რომ ამ გადაწყვეტილებით კრემლმა რუსული ინტერვენცია კიდევ ერთხელ აღიარა. დიმიტრი მედვედევმა რატიფიკაციის შეთანხმებას, რომელიც ოკუპირებულ რეგიონებში რუსული სამხედრო ბაზების მოქმედებას ეხება, ხელი 2010 წელს მოაწერა. დღეს კი რუსეთის პირველმა პირმა აგვისტოს ომში მონაწილეობისთვის თავდასხმაში მონაწილე ქვედანაყოფი თავდაცვის სამინისტროს სპეციალური დანიშნულების ბრიგადის ჯარისკაცები ჟუკოვის სახელობის ორდენით დააჯილდოვა. რუსული მედიის ინფორმაციით აღნიშნული ორდენი, რომელიც 1994 წელს დაწესდა, მაღალი რანგის ოფიცრებს მსხვილმასშტაბიანი სამხედრო ოპერაციაში მონაწილეობისთვის გადაეცათ. გაატარეთ ხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით.